Ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჯეო. კაი, მე რა არ მემდივარ? გამოშვებ
ataşe ama sen dış elin eka elin de tazo ხოკი გიგიტრიდი შვილის ვიდეოზე შეხედეთ ყველაზე მაგარი პრიკოლი იმედია იქნება იქ დადებული პრიკოლებს აჩვენებენ მაგრამ ეს სულელობაა ო მართალი არ იყო და იმედია ისინიც გადაიღეთ უფსი ბაიგე გიგი გილოცა ვიდეოს